ჩვენი მისტიური მოგზაურობა თბილისიდან 220 კილომეტრის დაშორებით იწყება. ეს სათაფლია. სწორედ აქედან სათაფლიადან იწყება ჩვენი მისტიური მოგზაურობა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება იმერულ იურული პერიოდის პარკში. ბალახის მჭამელი სტეგოზავრი, მტაცებელი იაგუდონი და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, აქ თვით ტირანოზავრის დარბოდა. ამბობენ, რომ ეს ადგილი მსოფლიოში ერთადერთია. საქმე ისაა, რომ არსად სხვაგან მტაცებელი და ბალახის მჭამელი დინოზავრის ნაკვალევი ერთად არ უნახავთ. 1951 წელს საბოლოოდ დამტკიცდა, აღიარებული იქნა, იქამდე მიმდინარეობდა ყველაფერი ამის შესწავლა, რომ ჩვენ დინოზავრის ნაკვალევთან ქონდა საქმე. თუმცა იმ ფაქტმა, რომ ჩვენთან დინოზავრის ჩონჩხი, ანუ ძვლები არ არის აღმოჩენილი, აღიარების პროცესი ცოტათი გაართულა. სათაფლიის სახელმწიფო ნაკრძალი 1925 წელს დაარსდა. მისი ფართობი 330 ჰექტარია. თაგორიანი რელიეფის უმეტესი ნაწილი კოლხური ტყითაა დაფარული, სადაც მრავლადაა წითელ წიგნში შეტანილი კოლხური ბზა და ურთხმელი. სათაფლიის ტურისტულ ბილიკებზე გადაადგილებისას ხშირად მოხვდებათ ყურში ფუტკრის ბზუილი. თურმე სათაფლია დინოზავრის ნაკვალევისა და მღვიმეების აღმოჩენამდე ცნობილი იყო როგორც ველური ფუტკრის საუკეთესო საბინადრო გარემო. ამ ადგილს ფუტკრის მთას ეძახიან. სხვათა შორის ამ ტერიტორიას სათაფლია თაფლის უხვიმოსავლის გამო ეწოდა. აქ ტურისტულ ბილიკზე არ არის ისეთი მრავალფეროვნება წარმოდგენილი სანახეობრივად ფუტკრის პოპულაციის, მხოლოდ რამოდენიმე ოჯახი შეიძლება შევამჩნიოთ ფუტკრის მთაზე. თვითონ ნაკრძალის ტერიტორიაზე ფუტკარი მრავლად არის. ფუტკრის მთის შემდეგ ჩვენი მოგზაურობა სათაფლიაში უკვე რადიკალურად განსხვავებულ, მისტიურ გარემოში გრძელდება. ახლა შევდივართ ჩვენ სათაფლიის მღვიმეში, რომლის სიგრძე 300 მეტრია და რას ვახავთ საინტერესოს, აბა? ნახავთ მღვიმეს. მღვიმისთვის დამახასიათებელ ფორმებს ყველაფერს, წავედით. წავედით. გამჭვირვალე დარბაზში ვიყოფებით ახლა ჩვენ ამ წუთში. პირველი დარბაზი, რომელზეც მე გესაუბრეთ, არის გამჭვირვალე დარბაზი. სახელწოდება აი ამ გამჭვირვალე სტალაქტიტების გამოქვია. დარქვეს იმიტომ, რომ აქ ფორმა აქვს ისეთი სტალაგმიტებს, სტალაქტიტებს უკაცრავად, რომელიც გამჭვირვალეა და აქედან გამომდინარე გამჭვირვალე დარბაზის სახელწოდება მოდის აქედან. საინტერესოა. ეხლა ვაგრძელებთ ასე. წავიდეთ. სათაფლიის ეს მღვიმე ერთადერთია იმ ხუთი გამოქვაბულიდან, რომელიც ტურისტებისთვის სრულადაა ამოწყობილი. გუმბათოვანი დარბაზი ნაღვენთების სასაფლაოს, სტალაქტიტებისა და სტალაგმიტების ტყე. ეს ყველაფერი ზღაპრულ სამყაროს ქმნის. დამატებით, რაც იგეგმება მომავალშიც, ჩვენი ადმინისტრაციის შემადგენლობაში შემავალი მღვიმეების სპელეოთერაპიისთვის და ამავდროულად ველური სპელეოტურებისთვის დაგეგმარება, ეს პროცესები თანდათანობით ჩვენთან ხდება. სათაფლიაში მოგზაურობა მღვიმით არ სრულდება. ტურისტების ერთ-ერთი საყვარელი ადგილი ეს ხევზე გადაკიდებული შუშის პანორამული გადასახედია. აქედან მთელ სიმერეძე ულამაზესი ხედი იშლება. სიმაღლის ცოტა არ იყოს მეშინია. აი სიმაღლის შუშის დაძლევა ღირდა აი ამად, რასაც ახლა მე ვხედავ. ნახეთ რა ხედია საოცრება. ჩვენი მოგზაურობა იმერულ იურულ პერიოდის პარკში აქ სრულდება.